ტრამპი არის ადამიანი, რომელსაც ბრალი დასდეს კაპიტოლიუმზე მომხდარი არეულობის წაკესებაში, რომელიც 6 იანვარს მოხდა. ასევე მისი მიმდევრების წახალისებაში ძალადობისკენ. მე და ჩემი ოჯახი ყოველდღურად ვიღებთ სერიოზულ მუქარებს სიცოცხლის მოსპობასთან დაკავშირებით. რამდენიმე ხნის წინ მეილზე ძალიან უცნაური მუქარის შემცვლელი შეტყობინება მომივიდა და ჩემს რამდენიმე სამართალდამცველ მეგობარს ვაჩვენე. მათ მითხრეს, რომ ჩემთვის უკეთესი იქნებოდა, თუ ტყვია გაუმტარ ჟილეტს ჩავიცვამდი და გარეთ ასე ვიმოძრავებდი. ნებისმიერ წამსვლელი საფრთხეს.